მოგესალმებით. დღეს მე წავიკითხავ იოზეფ მენგელეზე საინტერესო ცნობებს და მის ბიოგრაფიას. სანამ წავიკითხავ, გეტყვითონ თუ ჩემი ვიდეოები და არხი მოგწონთ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. იოზეფ რუდოლფ მენგელე დაიბადა 1911 წლის 15 მარტს და გარდაიცვალა 1969 წლის 7 თებერვალს ნაცისტური გერმანიის SS-ის ოფიცერი და ექიმი ოსვენცინის საკონცენტრაციო ბანაკში. სისასტიკის გამო ცნობილია მეტსახელით სიკვდილის ანგელოზი. იოზეფ მენგელე 1943 წელს მიიწვიეს აუშვიცის საკონცენტრაციო ბანაკში. იმ ხრად მას უკვე მცოდნე გამოცდილი ექიმისა და მკვლევარის სახელი ჰქონდა. ისტორიაში დარჩენის დაუოკებელმა სურვილმა მენგელეს გენეტიკის საკითხების კვლევა დააწყებინა. აუშვიცი კი ასეთ ექსპერიმენტებისთვის საუკეთესო ადგილი იყო. მენგელეს რწმენით მომავლის ნაცისტურ იდეალს გენეტიკის დახმარება სჭირდებოდა, რასის გადასარჩენად. არეული წარმოშობის ქალებს ქერატმენ და სისფერთვალება ტყუპები უნდა გაეჩინათ. მენგელეს მიაჩნდა, რომ სწორედ ტყუპებში იმალებოდა წმინდა რასის საიდუმლო. ბანაკში მენგელე თავად მონაწილეობდა ტყვეთა გადარჩევის პროცესში. მას თითის ერთი გაქნევით შეეძლო გადაეწყვიტა ადამიანის ბედი. საინტერესოა, რომ სხვა ზედამხედველებისგან განსხვავებით მენგელე ყოველთვის ფხიზელი მიდიოდა სამუშაო შესასრულებლად. განსაკუთრებით ბედნიერი კი მაშინ იყო, თუ პატიმრებს შორის ტყუპებს აღმოაჩენდა. სხვა ზედამხედველებსაც სთხოვდა მისთვის გადაენახათ ტყუპები, ლილიპუტები, გიგანტები და სხვადასხვა გენეტიკური დაავადებების, მაგალითად ერფუმოდობის ან ჰეტეროქრომის მქონე ბავშვები. ხალხი გაუფრთხილებად ჩამოყავდათ მატარებელთან და მწკრივში აყენებდნენ. ტყუპები დაეძახებდა ზედამხედველი და მშობლები იძულებული იყვნენ თვალის დაახლოებაში მიიღოთ გადაწყვეტილება. ბუნდოვანი მომავლის შიში აიძულებდათ ნაცისტების სრულის დახოლოდნენ, თუმცა ზოგჯერ ვერც კი ხვდებოდნენ, კარგი იყო ტყუპად თხოვნა თუ ცუდი. ზოგიერთი არ ამჟღავნებდა ტყუპის შვილის ყოლას, მათ შესახებ ინფორმაცია ზედამხედველებს ნაცნობები აწვდიდნენ. ბევრი ტყუპის დამლოცვას ცდილობდა, მაგრამ შმენგელეს შრომა არ ეზარებოდა. ის მზად იყო სათითაოდ დაეთვალიერებინა ადამიანთა უზარმაზარი ნაკადი. საკონცენტრაციო ბანაკში მენგელეს ხელში 3000-მდე ტყუპი მოხვდა. მათი უმრავლესობა ბავშვი იყო, მხოლოდ 200 მათგანი გადარჩა. მას შემდეგ, რაც ზედამხედველმა გაიგო, რომ მე და მარიამი ტყუპი ვიყავით, ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე მოგვაცილა დედას და წაგვიყვანა. ჩვენს ყვირილს ყურუწკი გაიგონებდა. მახსოვს, როგორ ვიყურებოდი უკან და ვხედავდი დედის გამოწვდელ ხელებს. მას შემდეგ დედა აღარ მინახავს, იხსენებს ერთ-ერთი მსხვერპლი. არჩეულ ტყუპებს დეზინფექციას უტარებდნენ. ამის შემდეგ ისინი მენგელეს ტყუპები ხდებოდნენ, რაც იმას ნიშნავდა, რომ მათ დანარჩენი პატიმრებისგან განსხვავებულად ეპყრობოდნენ. უფლებას აძლევდნენ, თმას თმა არ გადაეპარსათ და საკუთარი ტანისამოსვლის ცმოდათ. მენგელეს ბავშვებს დამახასიათებელ სვირინგს უკეთებდნენ და თითოეულ მათგანს სპეციალურ ნომერს აძლევდნენ. ამის შემდეგ ისინი მიჰყავდათ ყაზარმაში, სადაც კითხვარის შევსება უწევდათ. კითხვარი მოიცავდა ჯამრთელობის მოკლე ისტორიას. შემდეგ მათ ზომავდნენ და დასასრულ მენგელეს ახარებდნენ. მენგელე მათ დამატებით კითხვებს უსვამდა, სინჯავდა და მათ სხეულზე უჩვეულო ნიშნებს ეძებდა. ბავშვების დილა 6 საათზე იწყებოდა. ისინი ნებისმიერ ამინჩში უნდა დამტკვრიებულიყვნენ თავიანთი ბარაკების წინ. სიის ამოკითხვის შემდეგ ისინი სასაუზროდ მოჰყავდათ. მენგელე ყოველდღე ამოწმებდა თავის ბავშვებს. მათთან კამფეტები დატვირთული მიდიოდა, რათა მათი კეთილი განწყობა მოეპოვებინა. ზოგჯერ ამისთვის ბავშვებთან თამაშიც უწევდა. მეორე განსაკუთრებით პატარები მას ძია მენგელეს ეძახდა. ბავშვებს იმპროვიზებულ კლასებში მოკლე ინსტრუქციებს აძლევდნენ. ზოგჯერ ფეხბურთის თამაშის ნებასაც რთავდნენ. მძიმე სამუშაოს შესრულებას არ აიძულებდნენ, გაზის კამერაში არ ამწესებდნენ. შეიძლება ითქოს, რომ აუშვიცში ტყუპები საუკეთესო პირობებში იყვნენ, სანამ მათ სატვირთო მანქანა არ მოაკითხავ და ექსპერიმენტში მონაწილეობისთვის არ წაიყვანდა. ექსპერიმენტის მონაწილე ბავშვებს ყოველდღე უღებდნენ სისხლს, ხშირად დიდი რაოდენობით, როგორც თითიდან, ისე ვენიდანაც, ზოგჯერ ორივე ვენიდან ერთდროულადაც კი. პატარა ბავშვები, რომლებსაც სამი მკლავები ჰქონდათ, ყველაზე მეტად იტანჯებოდნენ. მათ სისხლს კისრის ვენებიდან უღებდნენ, რაც საშიშად მტკინეული გახლდათ. ტყუპისცალებს მასიურად უსხამდნენ ერთმანეთის სისხლს. მათ ბევრი სხვა სამედიცინო პროცედურის გავლაც უწევდათ. მენგელე ექსპერიმენტის შინაარსსა და მიმდინარეობას საიდუმლოდ ინახავდა. მონაწილეებმა არ იცოდნენ, რა საჭირო იყო ეს პროცედურები, რა ნივთიერებები შეყავდათ მათ ორგანიზმში. ისინი ყოველდილით იმაზე ფიქრით იღვიძებდნენ, რა ელოდათ იმ დღეს. ბევრი დროს უთმობდნენ გაზომვას. ტყუპებს აიძულებდნენ ტანდ გაეხადათ და გვერდიგვერდ დაწოლილიყვნენ. შემდეგ მათი აღანაგობის ყოველ დეტალს ყურადღებით სწავლობდნენ, ზომავდნენ და აფასებდნენ. საერთო ნიშნებს გენეტიკურად დეტერმინირებულად თვლიდნენ, ხოლო განსხვავებულს გარემოს ზემოქმედების შედეგად. ასეთი გასინჯვა საათობით გრძელდებოდა. ცისფერი თვალების საიდუმლოს ამოსაცნობად მენგელე ბავშვებს თვალებში სხვადასხვა ქიმიური ნივთიერების ინექციებს უკეთებდა. ეს ინექციები იწვევდა მწვავე ტკივილს, ინფექციას, დროებით ან მუდმივ სიბრმავეს.
იყო კიდევ ერთი საიდუმლო ინექცია, რომელიც საშინელ ტკივილს იწვევდა. მენგელეს უანესთეზიოდ შეჰყავდა ხერხემლის არხში სხვადასხვა ხსნარი. ესეც ძალიან მტკივნეული იყო. ექსპერიმენტის ფარგლებში მენგელე 1000-გვარ ოპერაციას ატარებდა, ხშირად ანესთეზიის გარეშე, ორგანოების ამოკვეთას, კასტრაციას, ამპუტაციას. ზოგჯერ ერთ-ერთ ტყუპისცალს განზრახ მართებდა ტიფს ან ტუბერკულიოზს. მისი სიკვდილის შემდეგ კი მეორესაც კლავდა, რათა ორივე გაეკვეთა მათი შინაგანი ორგანოები ერთმანეთს შეედარებინა და ორგანოზე დაავადების გავლენა შეესწავლა. ავტოპსიას ნაცისტების მიერ დაკავებული პათანატომი მიკლოს ნისლში ატარებდა. ერთ-ერთი მსხვერპლი იხსენებს: ერთ დღეს ექსპერიმენტისთვის ჩემი ტყუპისალი წაიყვანეს. ექი მენგელეს ის ყოველთვის ჩემზე მეტად აინტერესებდა. შესაძლოა იმიტომ, რომ უფროსი იყო. მენგელემ ტიბის რამდენიმე ოპერაცია ჩაუტარა. ერთ-ერთი ოპერაციის შემდეგ, რომელიც ზურგის ტვინზე გაუკეთა, ჩემი ძმა დადამბლდავდა. მერე კიდევ ერთხელ წაიყვანეს და სასქესო ორგანოები ამოაცალეს. მეოთხე ოპერაციის შემდეგ ტიპი აღარ მინახავს. სიტყვებით შეუძლებელია იმის ახსნა, რაც გზომთ, ეს იყო ამ ქვეყნიური ჯოჯოხეთი. ნაცისტური გერმანიის დამარცხების შემდეგ 1945 წლის 11 თებერვალს მენგელე დააპატიმრეს, თუმცა რამდენიმე წლის შემდეგ გაათავისუფლეს, როგორც ამბობენ შეცნობით. 1949 წელს მენგელე არგენტინაში გაიქცა. 1959 წელს დასავლეთ გერმანიამ მისი დაკავების ბრძანება გამოსცა. მენგელე პარაგვაიში გადავიდა. 1964 წელს ფრანკფურტისა და მიუნხენის უნივერსიტეტებმა მას აკადემიური ხარისხი გაუქმეს. გადმოცემით, მენგელე ბრაზილიაში ოკეანეში ცურვის დროს დაიღუპა. მისი საფლავის ადგილმდებარეობა უცნობია. მენგელე გარდაიცვალა 1979 წლის 7 თებერვალს. აი ესე იყო იოზეფ მენგელეზე მისი ბიოგრაფია და საინტერესო ცნობები. ვისაც ეს ვიდეო მოგეწონათ, შეგიძლიათ ჩემი არხი გამოიწეროთ. მაშასე კარგი ბრძანებით.